IT auditიდან აუთსორსინგი, მონაცემების მართვა და ანალიტიკა, პროცესების ანალიტიკა და რობოტიზაცია, ციფრული ტრანსფორმაციის სტრატეგია და კიდევ არაერთი. ერთ-ერთ მომსხვილესმა აუდიტორულმა და ბიზნეს საკონსულტაციო კომპანიამ ბიდეომ ტექნოლოგიური სერვისები ახალი ბრენდის ბიდეო დიჯიტალის ქვეშ გააერთიანა. თავის მხრივ ამ გადაწყვეტილების მიზანია დაეხმაროს კომპანიებს ციფრულ ტრანსფორმაციაში და მოწინავე ტექნოლოგიების გამოყენებით კონკურენტული უპირატესობის მოპოვებაში. ამ ამბებზე და გეგმებზე ბიდეოს მმართველ პარტნიორთან ინტერვიუს დროს ჯერ კიდევ პანდემიის საქართველოში ახლად შეგრძნებისას და შეცნობამდე დაიწყოთ საუბარი, თუმცა მათ შორის პანდემიის დროს და პირველი ჩაკეტილობის შემდეგ არის პროექტი მნიშვნელოვანი, რომელიც ერთი შეხედვით აუარება უსარგებლო ინფორმაციის, წყობრი ანალიტიკის და მნიშვნელოვან რესურსად ქცევის შესაძლებლობას იძლევა. როგორ, რატომ და რას მოიცავს ეს შეთავაზება, ამას დღეს სტუდიაში სტუმარი გვეტყვის ზვიად ორაგველიძე, ბიდეო დიჯიტალის პარტნიორი ინოვაციების და ტექნოლოგიების მიმართულების ხელმძღვანელი არის ჩვენთან ერთად. ზვიად მოგესალმებით, მადლობა იმის რომ ხართ საქმიანი დიდი სტუმარი და გვაქვს შესაძლებლობა რომ ამ სიახლეზე ვისაუბროთ. ბიდეოს ჰქონდა გეგმა და მათ შორის საკუთარ კომპანიაშიც ძალიან აქტიურად იყენებდა ამ სტრატეგიას და მიმართულებას, როცა ინფორმაციის დიჯიტალიზაციის და ანალიტიკის საფუძველზე შესაძლებელი არის, რომ ის ახალი წყარო გახდეს გარკვეული მიმართულებების. რა არის ბიდეო დიჯიტალი, რა შეთავაზება კომპანიებისთვის, მოით აქედან დავიწყოთ, რომ ყველასთვის გასაგები გახდეს, ვინც ჯერ ამ რესურსს აქამდე აიყენებს. ბატონო, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. რა არის ბიდეო დიჯიტალი? ეს არის ბიდეოს ახალი გლობალური ბრენდი და ეს არის ბიდეოს თვითონ ბიდეოს ციფრული ტრანსფორმაციის შემადგენელი ნაწილი. პირველ რიგში ვიტყვი იმას, თუ რა არის ციფრული ტრანსფორმაცია, ეს არის მნიშვნელოვანი. ჩვენი გაგებით ეს არის კომპანიების 4 ძირითადი კომპონენტის, ბიზნეს პროცესების, პროდუქტების და სერვისების, მომხმარებლებთან ურთიერთობის არხების და თანამშრომლებთან კოლაბორაციის არხების გარდაქმნა თანამედროვე ტექნოლოგიებით ისე, რომ ეს შეესაბამებოდეს დღევანდელ თანამედროვე რეალობას, იმ მოთხოვნებს, რაც უკვე მომხმარებლებს აქვთ. და ეს რომ იქცეს იმის საშუალებად, რომ ჩვენს კომპანიებმა მიაღწიონ თავიანთ კონკურენტულ უპირატესობას. ანუ რეალურად მათ მიიღონ იმაზე მეტი ინფორმაცია, რაც ამ დრომდე, თქვათ, ადამიანური რესურსით თუნდაც ხელმისაწვდომი ჰქონდათ, სწრაფად გადაამუშაონ და გადამუშავებული ინფორმაცია მათი ახალი სტრატეგიის განსაზღვრისათვის გახდეს ინსპირაცია თუ ერთგვარი ინსტრუმენტი. დიახ, მონაცემები არის ციფრული ტრანსფორმაციის ერთ-ერთი ფაკუთხედი და ანუ ზოგადად ითვლება, რომ ციფრული ტრანსფორმაციის ერთ-ერთი მთავარი მაილსტოუნი არის ის თუ რომ კომპანია მიაღწევს იმ ეტაპს, რომ გადაწყვეტილებებს ისიღებს უკვე მონაცემებზე დაყრდნობით და არა გრძნობებზე დაყრდნობით და ამისთვის მნიშვნელოვანია ზუსტად რომ კომპანია მაქსიმალურად ბევრი პროცესი, რაც მის შიგნით მიდის, აღრიცხოს ციფრულად, ანუ ციფრული ინსტრუმენტების საშუალებით, შემდეგ ეს დაგროვილი ინფორმაცია გაანალიზოს და ამას ასე ვთქვათ ანალიტიკა და ამ ანალიტიკის საფუძველზე მიიღოს ყოველდღიური გადაწყვეტილებები მენეჯმენტში. მოდი ვთქვათ კონკრეტული კომპანია, რომელიმე ტიპის კომპანია, კონკრეტული შესამსად მიმართულება, რომ აღსაქმელი იყოს ეს რამდენად მარტივი შეიძლება გახდეს და რომ ეს არ გულისხმობს მაგალითად მე გავეცანი თქვენს შესახებ ინფორმაციას და ამიტომ შემიძლია რომ აი სიმარტივეზე ვისაუბრო, ანუ რა უნდა იყოს ციფრულად აღწერილი, რა ვთქვათ ტიპის ინფორმაცია უნდა იყოს. აი ნებისმიერი კომპანია, მაგალითად რიტეილ სექტორის წარმომადგენელი. კი ბატონო, ავიღოთ რიტეილი, ყველაზე მარტივი ამ შემთხვევაში. თქვათ ციფრული ტრანსფორმაცია არ გულისხმობს იმას, რომ თქვათ მე დღეს თქვათ რობოტები დავაყენო მაგალითად. არც იმას გულისხმობს, რომ თქვათ მე რაღაცა შეხვედრებს ახლა Zoom-ით მართავ, შეხვედრების ოთახების ნაცვლად, ან თქვათ უბრალოდ გავხსენი ონლაინ მაღაზია ჩემი ოფლაინ მაღაზიის პარალელურად. რა ეს უფრო კომპლექსური პროცესია, იმიტომ რომ თუნდაც აი ონლაინ მაღაზია რო ავიღოთ, აი პანდემიის პერიოდში ალბათ ყველამ ვისარგებლია ონლაინ მაღაზიებით, მოგვიწია გვინდა არ გვინდოდა და სულ იყო რაღაც აი ტექნიკური თემებიდან დაწყებული რაღაც user experience-ის ნაკლებობა, ასე ვთქვათ. და ეს გამოწვეულია იმით, რომ კომპანიები ამას არ უყურებენ ისე სერიოზულად, როგორც საჭიროა. იგივე მოდელის გადატანა ონლაინში, რაც არის ოფლაინში, ასე ვთქვათ, შეუძლებელია, იმიტომ რომ ციფრული სამყარო იძლევა უამრავ შესაძლებლობას, უამრავ სხვა შესაძლებლობას, რაც არ აქვს ჩვეულებრივ ტრადიციულ შემთხვევაში და თავარი მუღამი, ასე ვთქვათ, ციფრული ტრანსფორმაციის არის ზუსტად ის, რომ აი ეს შესაძლებლობების დაჭერა მოხდეს, ამის გაანალიზება მოხდეს და ისე მივაწოდოთ ეს სერვისი მომხმარებელს. აი მაგალითად იგივე ონლაინ მაღაზია რო ავიღოთ, აი მონაცემები ახსენეთ, თუ ონლაინ მაღაზიაში
გროვდება და რა თქმა უნდა ყველგან გროვდება ის ინფორმაცია თუ რომელმა მომხმარებელმა რა საკონელი აქვს ჩვენთან პერიოდის განმავლობაში შეძენილი, რომელ გვერდებზეა შესული, რომელი საკონელი აქვს თქვა დათვალიერებული, რა შემთხვევაში დატოვა საიტი, იმიტომ რომ რაღაცა არ მოეწონა თქვა, ეს ყველაფერი გროვდება როგორც მონაცემები და ამ ყველაფრის ანალიზის შემდგომ შესაძლებელია რომ მომხმარებლებს კონკრეტულად მასზე თარგეტირებული email თუ SMS კამპანიები ან შეთავაზებები გაუკეთოთ და ასევე რეკლამები ხა დღეს უკვე აღარ გვიკვირს ხო რომ სადღაც საიტზე შევდივართ და შემდეგ Facebook-ზე გვიხტება რეკლამა ავტომატურად იმ კონკრეტული კომპანიის და ასე შემდეგ. აი ეს ყველაფერი არის უნდა იყოს ავტომატიზირებული და მეორე მხრივ აი ეს მონაცემებზე დაყრდნობით და ჭკვიანი სისტემების გამოყენებით მომხმარებელს უნდა მასზე პერსონიფიცირებული შეთავაზებები გაუგებთ. ვიდეო დიჯიტალის სტრატეგია. ეს არის ერთ-ერთი მიმართულება. ამ სტრატეგიაში იგულისხმება გარდა იმისა, რომ თქვათ ასეთი ინსტრუმენტების აწყობა შეიძლება მოხდეს თქვენი კომპანიის დახმარებით, რა თქმა უნდა, პარტნიორთან შეთანხმებით, თქვათ რა მიმართულებებზე აინტერესებს ინფორმაციის შეგროვება, მისი გაანალიზება და შემდეგ გადამუშავება. რა თქვა დახმარება შეიძლება გაეწიოს თქვენი მხრიდან. ეს შეიძლება იყოს მათ შორის სერვისების თქვა გაწერა, მხოლოდ ტექნიკური აღჭურვა, საჭიროებების იდენტიფიცირება, იმიტომ რომ ვიდეოს ძალიან დიდი გამოცდილება აქვს მათ შორის იმის, როგორ შეიძლება კომპანიებს სხვადასხვა თქვა ტიპის სერვის უწევდნენ სტრატეგიების თუ სხვა აუდიტების თუ სხვა მიმართულებების ნაწილში. ეს სრულად რამდენად გადმოინაცვლებს და რამდენად შესაძლებელი იქნება მისი გადმოტანა დიჯიტალ ნაწილში. კი ბატონო, ანუ ჩვენია ეს აი ამ დიჯიტალის სერვისების მთავარი ესე ვთქვათ კუდი არის ზუსტად ეს სტრატეგიის შემუშავება და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი გაგებით, იმიტომ რომ ეს ციფრული ტრანსფორმაცია არ არის რაღაც ერთთვიანი, ორთვიანი, არ გინდაც ერთწლიანი პროცესი, ეს არის ხანგრძლივი პროცესი, რომელსაც ჭირდება რეალურად ინვესტიციები კომპანიის მხრიდან. შესაბამისად, კომპანიებს კარგად უნდა ქონდეთ ეს დაგეგმილი და გააზრებული თუ საერთოდ გრძელვადიან საით მიდიან. ის რომ ეს აუცილებელია ამის გაკეთება ეს უკვე ცხადია დღევანდელ გარემოში, იმიტომ სხვანაირად კომპანიები. რამდენად არის ცხადი? იმიტომ რომ მithumetes ჩვენ რეკლამის დროს საუბრობთ, რომ mithumetes პანდემიაში როცა კომპანიების ხარჯები გაზრდილია, შემოსავლების შემცირებული და ეს შეუძლებელია რომელიმე სფერო ვიპოვოთ, ვისაც რაიმე ფორმით არ შეეხო პანდემია, როცა ამ ახალ სერვისს თავაზობთ და ეს გარკვეულ დანახარჯთან არის, მცირესთან იქნება თუ დიდთან დაკავშირებული, აი რამდენად გარდაუვალი არის ეს ყველაფერი. კი ბატონო, ითქვა რა თქმა უნდა ლეგიტიმურია, mithumetes ამ კრიზისის პირობებში და ზოგადად კრიზისი ყველაფერს ართულებს, მაგრამ მეორე მხრივ კრიზისი აიძულებს კომპანიებს რაღაც ისეთი გადაწყვეტილებები მიიღონ, რომელიც შემდგომ მათ პროცესებს, მათ ეფექტურობას გაზრდის, ასე ვთქვათ, მათ დანახარჯებს შეამცირებს ან გაზრდის მათ შემოსავლებს. სხვანაირად ამ კრიზისთან გამკლავებაც შეუძლებელია და მით უმეტეს ეს პანდემია, ასე ვთქვათ, გინდა თუ არა გვიბიძგებს აი უფრო ამ ონლაინ და გაციფრულებისკენ, იმიტომ რომ უფრო ნაკლები კონტაქტი მოითხოვება ადამიანებისთან და უფრო ნაკლები დანახარჯია, რაც არ უნდა იყოს. კი, რა თქმა უნდა, ანუ ყველა ეს ინვესტიცია მიმართულია იქითკენ, რომ საბოლოო ჯამში ან გავზარდოთ შემოსავლები, ან შევამციროთ ხარჯები, იმის ხარჯზე რომ ვთქვათ უფრო ეფექტურები ვიყოთ ერთის მხრივ, ან მეორეს მხრივ ვთქვათ შეიძლება გარკვეული ტიპის თანამშრომლები ჩავანაცვლოთ, ვთქვათ იგივე რობოტებით და ასე შემდეგ. რამდენად არის ეს ყველა ზომის და ყველა ტიპის კომპანიისათვის დღეს მნიშვნელოვანი, საინტერესო და რამდენად არის თქვენთვის საინტერესო ყველა ტიპის კომპანიისათვის ასეთი შეთავაზებების ვთქვათ მიწოდება? კი ბატონო, პირველ რიგში რა თქმა უნდა ჩვენი თარგეტი არის უფრო შედარებით საშუალო და მსხვილი კომპანიები, იმიტომ რომ მათ ემსახურებთ ზოგადად BDO ტრადიციულად. თუმცა ჩვენ გვაქვს ასევე პროდუქტი, სააღრიცხვო პროდუქტი, საბუღალტრო პროდუქტი cloud-ზე. ეს არის ნომერ პირველი cloud სააღრიცხვო პროგრამა საქართველოში, რომელიც განკუთვნილია მცირე და საშუალო კომპანიებისთვის და სხვათა შორის cloud-ი ზოგადად ეს ტექნოლოგია ხო ძალიან კარგად ეხმიანება იმ თემას, რომ აი მცირე და საშუალო კომპანიებს აძლევს იმის საშუალებას, რომ ეს თანამედროვე ტექნოლოგიების და ასე შემდეგ გამოყენება შეძლონ, იმიტომ რომ ტრადიციულად ხო იყო ისე, რომ რაღაცა ეს დიდი სისტემა უნდა დაგეყენებინა იქ თავისი IT ინფრასტრუქტურით, IT სტაფით და ასე შემდეგ, მე ინფორმაციის უსაფრთხოების თემები შემოდის, იმიტომ რომ იქ შეიძლება ვიღაცა შემოგივარდეს ჰაკერი და დაგიჰაკოს სერვერი და ასე შემდეგ, ან უამრავი თავის ტკივილია. Cloud-ი კიდე აძლევს საშუალებას განსაკუთრებით ეს ეფექტური არის პატარა კომპანიებისთვის, რომ მხოლოდ ის პორცია გადაიხადონ, რაც მათ ჭირდებათ და რაღაც პატარასთვის არ შექმნა რაღაც დიდი IT ინფრასტრუქტურა.
შესაბამისად cloud-ი არის ზუსტად პასუხი აი ამ მცირე საშუალო კომპანიებისთვის, რომ როგორ შეძლონ მათ ციფრული ტრანსფორმაციაში არ ჩამოთვა ეს gap-ი, ასე ვთქვათ, რაც ისედაც არის მცირე და დიდ კომპანიებს შორის კიდევ უფრო არ გაიზარდოს რა ეს cloud ტექნოლოგია ამას ამცირებს. ამ რესურსის ხელმისაწვდომობისათვის დაახლოებით დღეს რამდენი თანამშრომელი მუშაობს თქვენგან? რა ტიპის თქვათ მე ჩართულობა ხდება საჭირო თუ კი კომპანია ირჩევს ვიდეო დიჯიტალის მომსახურებას, ნებისმიერ მიმართულებით და ჩამონათვალი თქვენს ვებგვერდზეც BMG-ზეც ადვილად შეიძლება რომ დაინტერესებულმა ადამიანებმა ნახონ რა თქვათ სერვისები შეიძლება გამოიყენონ და კონსულტაციით კიდევ უფრო დაზუსტებული ინფორმაცია მიიღონ. შემდეგ აი მე რომ თქვათ ვიდეო დიჯიტალთან მქონდეს ხელშეკრულება პირველ დღეს მე ვისაუბრეთ დავშევთ ახდით თქვათ რა მიმართულებებზე მჭირდება მომსახურება, რა ინტენსივობით დგება ჩვენი ურთიერთობა, რა კომუნიკაცია არის საჭირო, ანუ ხდება თუ არა უკვე აუთსორს სტაფის თქვათ მუდმივი კონტაქტი კომპანიასთან თუ კომპანია იმართება ისე რომ თავად აქვს ხელმისაწვდომობა ამ ყველა ტიპის ინფორმაციასთან. კი ბატონო, გეტყვით, დავიწყებ ჩვენი კომპანიის ზომით და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ პრინციპში ვიდეო დიჯიტალი ბრენდი ახლა შევქმნით, თუმცა ტექნოლოგიური მიმართულებით წლებია უკვე მუშაობთ. დღეისათვის ალბათ 100-მდე თანამშრომელი ყავს ამ ტექნოლოგიური მიმართულებით მხოლოდ დასაქმებული. საკმაოდ დიდი და გამოცდილი გუნდი არის. რაც შეეხება იმ სერვისებს, რასაც ჩვენ ვთავაზობთ, ხო დღევანდელ დღეს ეს არის ერთი მხრივ ჩვენი ტრადიციული სერვისები ამ ტექნოლოგიური მიმართულებით იყო ERP სისტემები, ეს არის საღრიცხო სისტემები, პროცესების ავტომატიზაციის სისტემები. ჩვენ ვართ ცნობილი ERP ვენდორების წარმომადგენელი საქართველოში. ასევე როგორც თქვი, გვაქვს ჩვენი შექმნილი cloud ბუღალტერია, მაგრამ უფრო შედარებით ახალი სერვისები ჩვენ რაც გვაქვს, ეს არის მონაცემთა ანალიტიკა. მონაცემთა ანალიტიკა არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ ტრანსფორმაციის პროცესში და ჩვენ აქ გვაქვს შესაძლებლობა რომ რაც თქვენ კითხავთ ამისვით რომ ერთის მხრივ ჩვენ აუწყოთ ტექნიკურად ეს პლატფორმა მონაცემთა ანალიტიკის პლატფორმა და საშუალება მივცეთ კომპანიის თანამშრომლებს რომ თვითონ მიიღონ შემდგომ ამ პლატფორმიდან ანალიტიკა და თვითონ გაანალიზონ და მიიღონ შესაბამისი გადაწყვეტილებები, მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ ეს როგორც სერვისი, ანუ analytics as a service არის ესეთი რომელიც ამ ინფორმაციის გამოყენების თქვათ და სარგებლის მიღების რესურსებს რეალურად დაანახებს კომპანიას. დიახ, ანუ ჩვენ უკვე ჩვენ შეგვიძლია მივცეთ ინსაიტები კომპანიას აი მონაცემებზე დაყრდნობით თუ რა ჩვენ რა თქმა უნდა ყოველდღიურ წვრილმან გადაწყვეტილებებში ვერ შევძლებთ მონაწილეობის მიღებას, მაგრამ აი პერიოდულად შეგვიძლია გავაანალიზოთ ეს მონაცემები და მივცეთ მიმართულებები, თქვათ როგორ შეცვალონ მათ თავიანთი მარკეტინგული გაყიდვების სტრატეგია და ასე შემდეგ. Ну, რაც ვიდეო საკონსულტაციო პაკეტში ძალიან საინტერესო იყო ნებისმიერი კომპანიისათვის ყოველთვის. მე წარმატებას გისურვებ და დიდი სიამოვნებით გარკვეული პერიოდის შემდეგ ამ ბრენდის უკვე აქტიურად დამუშავებისა მოვიკითხოთ მათ შორის ქართული კომპანიების და სხვა კომპანიების დაინტერესებას და სარგებელსაც მათი მხრიდან, იმიტომ რომ დაარწმუნებული ვარ, ეს იქნება ნებისმიერ შემთხვევაში დამდგარი. ზვიად ორაგველიძე ვიდეო დიჯიტალის პარტნიორი ინოვაციების და ტექნოლოგიების მიმართულების ხელმძღვანელი იყო დღეს საქმიანობის სტუმარი. შეგახსენებთ რომ ვიდეომ შექმნა უკვე ვიდეო დიჯიტალი ახალი ბრენდი, რომელიც ძალიან საინტერესო შეთავაზებებს უკეთებს ბიზნესებს და საკონსულტაციო კომპანია უკვე ტექნოლოგიური სერვისის ახალი ბრენდის ქვეშ ცდილობს რომ დაეხმაროს კომპანიებს ტექნოლოგიურ ტრანსფორმაციაში. დეტალებს აუცილებლად ნახავთ რამდენიმე წუთში ამ საუბრიდან გამომდინარე ჩვენს ვებგვერდზე და სრულ ჩამონათვალ სერვისებისა გაიცნობთ როგორც ვიდეოს ვებგვერდზე, ასევე BMG-ის ვებგვერდების საშუალებით.